ძალიან გთხოვთ ბავშვები გაიყოლოთ, იმიტომ რომ უცდელობები უნდა ვთქვა ბევრი. ლოზი ჩართე, თუ გაუშვა უკვე. წავიდა. ბოლომდე დაიმყარი სექსუეს ხანა, რატომ გამიგიჟე სექსო ქვეყანა, ყველაზე პოპულარული თამაში სხვარა, თამაში ვის მოხარა ვიობანა. ბოლომდე დაიმყარი სექსუეს ხანა, რატომ გამიგიჟე სექსო ქვეყანა, ყველაზე პოპულარული უაზროა, თუ კი ერთხელ გაჟიმავ მეორედ უფასოა, ისაკთხოს ფული და ახარჯო მას, უბრალოდ უთხარი რომ გაქვს, გოგონა ეხიბი შაქ მაწვეს, ხმაწვილი კი მხოლოდ მაშინ მოგვარდა მოყომარდა, სანამ რაც გააჩნდა რაც ება დაარდა ლომბარდა, მერე ცვირიანი საჩუქარი რესტორანი პიცა, გოგონას იამატა როგორც იქნა მიცა, აქ მთავარი გაიპი ხომ ყოველთვის ერთ გაიპშია, პრობლემა უნაშობა არ არსებობს, პრობლემა ბაითშია, ფიო მიფიქრა და გადახარშა, თქვა უბაითო ნაშა არ არის ნაშა, წყვილს მოუნდა და რამდენიმე ცუდით დღეში აიარა, დამუხლებზე იარა ცუდ დღეში აღმოჩნდნენ, მაგრამ ამას არც ერთი იმჩნევს, და სექსის მერე პროჭიდან იციან გირჩებს, რაღაც გაწუხებს ყველი გუდის, თუ ვინმე სოფლი გასდის, მოკლედ ვარაუდის, მერე ხვდები რამდენიმე ცუდის წინ, შენ ჩაჯექი ტაქსში, სადაც შეიცანი შეგეგება სუნი მუტლის, ბაბუა შენი შენს გოგოს არ მიეკარა, მაგრამ ჩუმად თვალი გააპარა, მერე გაიხსენა და მოგიყვა კომუნისტების ის კარგი ხანა, ლენინგრადში დო ხუია ჯერ რომ იჟიმავა, როცა გოგო გაძლევს და ისე იჭერს თავს თითქოს ვალში ხარმასთან ფიქრობს, რატომ ვინმე მამიხსენით თუ კი გესმით მაშინ როცა თანაბრად, თანაბრად გვიამა სექსი, ჩემამდე რომ მხოლოდ ერთი ყავდა და იმასთან დაკარგა ქალიშვილობა და მერე გაქრა ის ტიპი და სხვასთან არც მოსვლია თავში აზრად, ყველაზე ხშირად მოსმენილი ფრაზა, როცა გაკავშირებს ვიღაცასთან სექსი მხოლოდ ის კი იმედს არ კარგავს რომ იცოლო, არ დახო შეიძლება მარტივად ტვინის ტვნების გარეშე მოეშვე, გაშიშვლდე და მომეშენ, ძერს კი გოგონა და ფოტოგრაფი ცნობილი, მან იცის რომ გოგოს უყვარს პოზირება სცენა, გოგონამ განაახლა მისი ფოტო პროფილის და დაუჯდა იმად რომ ფოტოგრაფმა ტენა, დამაკალი ახალგაზრდა ბიჭს კერავს ბარში, აუყავარ სახლში ჯერ ლოგინს მერე ფეხებს გაშლის, ყველაფერი კარგად მიდის ერთი რამ მითხება მარტო, კედლიდან მიყურებს მისი ქმრის შავ თეთრი ფოტო, ამ დროს ვინმე ბიძა კაცი შვილის ხელას უქანავებს, თავაზობს სასტუმროებს საჩუქრებს სულმანქანებს, გოგო როცა ხედავს მდიდარ ბიძერს ტიპს კი არა მისი მდიდრეს მიცემ, გოგონების უმეტესობა თვლის რომ სწორად კერავს, ათიდან ათი იცი გაყვებოდა ცოლად ბერას, ათიდან ათი ვიცი არ აღიარებს ამ სიმღერას, მე კი ათიანში რომ გავარტყი ამის მჯერავს, ქალების კასტინგები რეჟისორის ლოგინებში, თავის მოწონება ლაიქებით გოიმებში, ქალიშვილთან სექსითან ისე რომ ფეხებს ვერ შლის, ბაბუები კი კერავენ 17 წლის ლამას შენ შვილს, ქალიშვილი ტრაქს გაძლევს და პირში ცუცუს ხტენის, კი უნდა მასაც მაგრამ ეშინია სისხლდენის, ან და გაუთხოვარი რომ დარჩეს ვაფშე, რა არ მიეწეროს მათ ვისაც თავად ჩორავს გარშემო, ტიპი ეხვეწება ნაშას გაუკეთოს მინეტიდან უკვე შესთავაზა ყველა პოზა ყველა ილეთი, მაგრამ გოგონას ასე სმენი ან წაუკითხავს რომ ნაშასათვის ეს დამცირებას ნიშნავს, უბანში ყველაზე თესლი ნაშა მცირეცაც არ გაძლევს იმედს, კარგად ვიცი შენ ციციეს იგი დაცულად გძნობს თავს, სადგან უკვე ტყნავს მან მისაუბრის პოლიციას, ტიპი ფეისბუქზე იმეგობრებს ყველა თესლ ნაშას იმედით რომ ერთ-ერთ ცხელს გამოკრავს, იგი მას უტოვებს რომანტიულ კომენტარებს, თუ არაფერი არ გამოვაადგება და ჩამოკრავს, რუსი გოგონები უცხოელები და ქმარგაშორებულები ყველა ერთ ქვაბში ექცევიან, მათზე მოთხოვნა დადგა დიდი რადგან ისინი ხომ უეჭველი იძლევიან, მეტროში გახახუნება ვიღაცის უკანალზე, თვალქალიშვილთან სექსი და გიჩდა ძვირად, ნათესავები კი გადმოდიან მუქარაზე, ან ცოლად მოკავს ან დაქტოვებენ შენ სივას, დავნეულობაა გადასასვლელებზე გზის, გადადის გოგო დაუკვირვებლად მძღოლი თვლის, ეა სულ ხელეზე რომ ვიკრობთ თქვენი დედა შევეც, მიე ვინმე სან და ცოტა ყურადღებით მის, მოკლედ სექსის მის ნიშნებს ყველგან, ყველაფერში გადავაწყდი და შევნიშნი, აუხნიშნე და შენს გულში ჩაიხედე ვიცი მეთან ხმები თქვიშე, ვინც მისმენ ეხლა თან